საღამშვიდობის თქვენ უყურებთ გადაცემა #s დღეს წამყვანები ვართ ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით. საქართველოს სამი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება კანონიერია და რუსთავი ორი კიბერხალვაშს ეკუთვნის. წერია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომელიც დღეს გამოქვეყნდა. 18 ივლისით დათარიღებულ დასკვნაში სასამართლომ რუსთავი ორის საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არცერთი მუხლის დარღვევა არ დაადგინა. სტრასბურგის დღევანდელი გადაწყვეტილება დიდ პალატაში გასაჩურდება და მანამდე ყველა ქმედება იქნება უკანონო. აცხადებს რუსთავი ორის აწუგო ყოფილი გენერალური დირექტორი ნიკა გვარამიას თქმით, სტრასბურგის ეს გადაწყვეტილება სამართლებრივადაც შოკის მომგვრელია. კიბერხალვაშმა საჯარო რეესტრს უკვე მიმართა რეესტრში ცვლილებების შეტანის თხოვნით. მისი ადვოკატი პაატა სალია იუსტიციის სახლში მივიდა და საქართველოს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება აღსასრულებლად წარადგინა. შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ გადაწყვეტილებაზე მოქმედებდა სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება აღსრულების შეჩერების შესახებ. გადაწყვეტილების შესახებ განცხადებები გააკეთეს კიბერხალვაშმა და რუსთავი ორის თანადამფუძნებლებმა დავით ოლმა და ჯარჯი აქიმიძემაც. ჩვენ ამ განცხადებებს გადაცემის მსვლელობისას გაგაცნობთ, მანამდე კი გეტყვით, რომ რუსთავი ორის საქმეზე საუბარს კონსტიტუციონალისტ გიორგი ჩიტიძესთან და ასევე მოგვიანებით იურისტ გიორგი ხიმშიაშვილთან ერთად განაგზავნოთ, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. ახლა კი მივესალმოთ გიორგი ჩიტიძეს, რომელიც Skype-ის საშუალებით გვერდდება. საღამშვიდობის გიორგი. მოგესალმებით. გიორგი, მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენთან. სასაუბროთ, პირველი რაც გვინდა კითხოთ არის სტრასბურგის გადაწყვეტილება ძალაში შევიდა, შეიძლება ითქვას, და აღსრულდა კიდეც, იმიტომ რომ კიბერხალვაშმა ერთი გადმოინფორმა რუსთავი ორი და მეორე დანიშნა დირექტორი. არის თუ არა რაიმე შესაძლებლობა, რომ გასაჩივრდეს, მაგალითად ნიკა გვარამია ამ შესაძლებლობაზე საუბრობს? პირველ რიგში უნდა გავიგოთ თვითონ გადაწყვეტილების შინაარსი რა არის. გადაწყვეტილება, პალატის გადაწყვეტილება ძალაში ჯერჯერობით არ შესულა გამომდინარე იქიდან, რომ ხარეებს შეუძლიათ მისი გასაჩივრება, მისი არსებითი ნაწილის გასაჩივრება დიდ პალატაში. თუმცა დროებითი ღონისძიება მოიხსნა და დროებითი ღონისძიების მოხსნამ შესაძლებლობა მისცა ამ შემთხვევაში იმ ხარეს, გულისხმობ ხალვას, რომ აღესრულებინა უზენაესი სასამართლო გადაწყვეტილება. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, სტრასბურგის სასამართლო არ არის მეოთხე ინსტანციის სასამართლო და მხოლოდ იმიტომ არისო ბოლომდე ძალაში უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ გამოყენებული იყო დროებითი ღონისძიება. დროებითი ღონისძიება, რომ საერთოდ არ გამოიყენებინა სტრასბურგის სასამართლოს, დავა ისე გაგრძელდებოდა და დასრულდებოდა, რომ აქამდე ძალიან დიდი ხნით ადრე იქნებოდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება აღსრულებული და მერე უკვე დაველოდებოდი სტრასბურგი რა სიტყვა და ამა თუ იმ უფლებაზე. ხომ? ამიტომ რადგან დროებითი ღონისძიება მოიხსნა, დროებითი ღონისძიება, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილების ნაწილია, ამ შემთხვევაში შედის ძალაში, იმიტომ რომ იგი არც საჩივრდება და ნებისმიერ ეტაპზე სასამართლოს შეუძლია მისი მოხსნა, ამიტომ სასამართლომ დღეს ჩათვალა, ესე რომ ვთქვათ, აღარ მიიჩნია საჭიროთ ამ ღონისძიების გაგრძელება და რადგან მოიხსნა, სრულყოფილად შევიდა ძალაში საქართველოს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაშია, თუმცა დროებითი ღონისძიება ება მოხსნილია და შესაბამისად უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც ერთადერთი შემაკავებელი ერთადერთი შემაკავებელი რაც იყო ის, რომ უზენაესი გადაწყვეტილება არ აღსრულებული იყო, ეს იყო დროებითი ღონისძიება, რომელიც დღეს მოიხსნა. ეხლა სწორია თუ არა სწორი ეს საგანხელვის საგანია, თუმცა სტრასბურგმა მიიჩნია, რომ ამის საჭიროება აღარ იყო, ვინაიდან რუსთავი ორის ნაწილში სარჩელი საერთოდ დაუშვებლად. გიორგი, კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რომელზეც ახლა ისმევა კითხვა, არის ის, რომ აი კიბერხალვაშმა უკვე დაირეგისტრირა რუსთავი ორი და დირექტორად დაარეგისტრირა სალია, ხომ? ნიკა გვარამია აპელირებს თავისი ხელშეკრულებით. მე სამწუხაროდ არ ვიცი დეტალურად რა წერია ნიკა გვარამიას ხელშეკრულებაში, თუმცა როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები იმ დეტალების გათვალისწინებით, რასაც ამბობს ნიკა გვარამია, არის თუ არა ძალაში ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას ხელშეკრულება, რას ფიქრობთ თქვენ? ყველაზე ნაკლებად შემიძლია ახლა ამაზე კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ არ ვიცი რა ტიპის ხელშეკრულება, არ ვიცი რა დათქმები ამ ხელშეკრულებაში, მაგრამ ზოგადად რა ინფორმაციაც გაჟღერდა, ეს არის, რომ უბრალოდ კომპენსაციის გადახდა დაეკისრება ახალ მესაკუთრეს, ანუ მაქსიმალური რაც შეიძლება სწორიც რომ იყოს
ბატონი გვარამიას მოთხოვნა კონტრაქტიდან გამომდინარე სახელშეკრულებო ურთიერთობიდან გამომდინარე ეს ითვალისწინებს გარკვეული თანხის კომპენსაციას მისთვის როგორც მოქმედი დირექტორისთვის იმ შემთხვევაში თუ გაათავისუფლებენ და ეს უკვე მოხდა კიდეც რეესტრის ჩანაწერი შეცვლილია სტრასბურგის გადაწყვეტილებასთან ამას პრინციპში კავშირი არ აქვს მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ახსნათ აი სტრასბურგს რომ დროებითი ზომა არ გამოეყენებინა საქართველოს უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში იქნებოდა რომ სტრასბურგის სასამართლო არ არის სასამართლო რომელიც აჩერებს ეროვნული სასამართლოების გადაწყვეტილებებს ან ცვლის მათ სტრასბურგის სასამართლო ავტონომიურად ჯელობს სახელმწიფომ დაარღვია პირისუფლება თუ არ დაარღვია თუ დარღვევას დაადგენს ეს შესაძლებლობა მიღებული გადაწყვეტილება გადაიხედოს მაგრამ ექსტრაორდინალური სიტუაცია შექმნა იმან რომ სტრასბურგმა მიიღო დროებითი ღონისძიება თითქმის 2 წლის განმავლობაში ეს დროებითი ღონისძიება მოქმედებდა და დღეს ეს მოიხსნა ანუ 2 წლის წინაც შესაძლებელი იყო ამ კომპანიის გადაფორმება, რომ არა სტრასბურგის მიერ დროებითი ღონისძიების გამოყენება. ამიტომ აქ ესე რომ ვთქვათ, ახალი არაფერი არ მომხდარა, თუმცა მეორე მხრივ ის არის, რომ სტრასბურგმა არანაირი დარღვევა არ დაადგინა შესაბამისად დღევანდელი მოცემულობით თუ დიდმა პალატამ რაღაც ნაწილში არ შეცვალა გადაწყვეტილება, რუსთავიორის ხრიდან საქმის ხელახლა დაწყება სააპელაციო სასამართლოს მეშვეობით პრინციპში აზრი არ აქვს. ხოლო რაც შეეხება დიდ პალატაში გასაჩივრებას, უნდა გვახსოვდეს, რომ იმ ნაწილებში, რომელშიც სასამართლომ არ მიიღო სარჩელი და ასეთი არის ძალიან ბევრი, თითქმის სადღაც 70%-ამდე მთელი სარჩელის, ეს ვერ გასაჩივრდება დიდ პალატაში, იმიტომ რომ ამაზე სასამართლოს უკვე მიღებული აქვს გადაწყვეტილება და საერთოდ არ ჩათვალა მსჯელობის ღირსად, ამიტომ რაზეც იმსჯელა მხოლოდ იმ ნაწილში, ეს არის ურთიერთობა მელიძის და სხვა მოსამართლეების აცილების და მათი მიუკერძოებლობის ნაწილი ამ ნაწილში შესაძლებელია მხარეებმა გაასაჩვირონ გადაწყვეტილება. გიორგი, დღეს შენ საუბრობდი იმაზე, რომ Facebook-ის სტატუსს გულისხმობ, საუბრობდი, რომ ხშირად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო ვერ ითვალისწინებს ხოლმე ეროვნულ კონტექსტს და ის რაღაც ფაქტობრივი გარემოებებიდან ამოდის მხოლოდ და ამას აქვს ბევრი სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზი, რატო ვერ ახერხებს ის ამას, ხო, მაგალითად ძალიან დიდი რაოდენობა ამ საჩივრების. მეორე მხრივ ჩვენ ნახეთ რაღაც პოლიტიკოსების და ექსპერტების შეფასება, რომ შესაძლოა ეს მარცხი რუსთავიორის ამ არენაზე იყოს მაგალითად ცუდად წარმართული პროცესის ბრალი, ხო, მაგალითად ოთო კახიძე საუბრობდა, რომ დაშვებული შეცდომები გამოიყენა სახელმწიფოს წარმომადგენელმა. ანუ ამ შემთხვევაში რასთან აგვაქვს საქმე? ჩვენ ვიცით, რომ რუსთავიორი არის ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ტელევიზია, რომელიც საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ქართულ მედია გარემოზე, რომელსაც ეხლა ექნება საფრთხე, რაც ვერ დაინახა, სხვა შორის ესეც საინტერესოა, რომ ვერ დაინახა ევროპულმა სასამართლომ სარედაქციო პოლიტიკასა და სიტყვის თავისუფლებასთან შეიძლება რაღაც საფრთხე დაემუქროს. ანუ რატო არ ხდება ამგვარი დაწრულმანება, როდესაც ევროპული სასამართლო რაღაცაზე მსჯელობს და აქვე რო ახსნა, რომ მიუხედავად ამისა რატომ უნდა ვენდოთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებას, რატომ უნდა იყოს ერთ-ერთი უმაღლესი ინსტანცია, რომელსაც პატივს უცხოთ? პირველ რიგში, რაც მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ევროპული სასამართლო არის უპირველესად მართსაჯულების ორგანო. შესაბამისად, მისი მთავარი ამოცანა არის სამართლებრივად შეამოწმოს დაარღვია თუ არა წევრმა სახელმწიფომ კონკრეტული ფიზიკური ან იურიდიული პირის მიმართ კონვენციით გათვალისწინებული უფლებები, ხო? ამ შემთხვევაში სასამართლო სწორად აღნიშნეთ 57 წევრი ქვეყნისგან იღებს ინდივიდუალურ განაცხადებს და მისი დასაშვებობის კრიტერიუმები არის საკმაოდ მკაცრი და სპეციფიკური მომზადება და ცოდნა ჭირდება, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სარჩელი წარადგინოთ. მე ნამდვილად არ ვიცი, ჩემი კოლეგები, რუსთავიორის იურისტები, როგორ აწარმოებდნენ ამ საქმეს სტრასბურგში და რა წილი აქვს სასამართლოს მიერ რაღაცების არ გათვალისწინებას ან მათ მიერ თუნდაც გარკვეული შეცდომების დაშვებას, თუმცა ფაქტია, რომ სასამართლო მიუდგა საკმაოდ კონსერვატიულად, რაც გულისხმობს იმას, რომ აქცია ეს საქმე, ასე რომ ვთქვათ, რიგით საქმე, სადაც შეამოწმა გამოწვევით და დაწვრილებით დასაშვებობის კრიტერიუმები, გამოიყენა სამი დასაშვებობის კრიტერიუმი, რომელიც საფუძველზეც კიდევ ერთხელ სარჩელის უდიდესი ნაწილი არ დაუშვა, მაგალითად რუსთავი 2, როგორც მოსარჩელე, იმდრო ამ საქმეს ყავდა 4 მოსარჩელე, რუსთავი 2, ყარამანეშვილები და ტევე საქართველოს. რუსთავი 2-ის ნაწილში მან თქვა, რომ
ხადაღა რომ დაედო კომპანიას და რადგან აპელირებდა კომპანია რომ ხადაღის დადება იწოდა მის არედაქციო პოლიტიკაში ჩარევას და შესაბამისად მისი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას, ეს ხადაღა ხადაღის დავა დამთავრდა 2015 წლის 20 ნოემბერს და კონვენციის მოთხოვნაა რომ როდესაც ბოლო ზომა იქნება გამოყენებული ეროვნულ ზომაზე, აქედან 6 თვეში შეეტანათ იურისტებს განაცხადი სტრასბურგის სასამართლოში. ანუ სასამართლო კაცრად ტექნიკურად მიუდგა ამ საკითხს და ბუნებრივია ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ყველა შემთხვევაში და ამით გამოირიცხა რუსთავიორი ამ დავიდან და გამოხატვის თავისუფლების საკითხზე აღარ იმჟელა საერთოდ სასამართლომ, ხო? ეხლა ჩვენ შეგვიძლია სპეკულაციები ვისპეკულიროთ, რამდენად სწორი სტრატეგია ქონდათ იურისტებს, რამდენად გათვალეს, რამდენად სასამართლო ფორმალისტია და ფორმალურად მიუდგა, თუმცა უნდა გვესმოდეს რომ ყოველა მოსამართლე, ყოველა სექცია ყოველთვის ვერ გაითვალისწინებს იმ პოლიტიკურ თუ სოციალურ კონტექსტს, რაც ამა თუ იმ ქვეყანაში არის, ხო? ამიტომ სამართლებრივი საკითხები არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი მყარად ვიყოთ ამ სამართლებრივ საკითხებში და ნაკლები შეცდომა დაუშვათ ეროვნულ დონეზე, თუნდაც აი იმ გამოკიდებებზე, იმ ფორმალურ საკითხებზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში რუსთავიორის მიმართ ნახეთ როგორც მოქმედებდა და ეს ბუნებრივი ახლა მე შორს ვარ იმას ისკა რომ ეს იყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლო ბოლომდე, თუმცა აი იმის საილუსტრაციოდ რომ ეს ასე იყო, ამისთვის საჭიროა მტკიცებულებების წარდგენა და სამწუხაროდ საჩელის ბევრ ნაწილში ეს დაზგური სასამართლომ უბრალოდ ვერ დაინახა და აქცია ეს როგორც რიგით საქმეთ, ასეთი საქმე ენრაოდენობითაა განხილული სასამართლოს წარსულშიც და შესაბამისად, სადაც კი შესაძლებობა მიეცა რომ არ ფორმალური საფუძველი გამოიყენებინა საჩელის არ დაშვების, იქ გამოიყენა ეს და მიუდგა საკმაოდ მკაცრად. გიორგი, უნდა შევეხოთ წილების მფლობელებსაც. ჩვენ ნახეთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით რუსთავიორი მიაკუთვნეს კვლავ ქიბარ ხავეს, მაგრამ მოცემულობას თუ გავითვალისწინებთ, რუსთავიორის ფინანსური ღირებულება მაშინ, როცა ქიბარ ხავაში მფლობელობაში იყო რადიკალურად განსხვავებული, ვიდრე არის ახლა და ახლანდელ რუსთავიორში ძალიან დიდი ინვესტიცია განახორციელეს ყარამანიშვილებმა. ხო, დღეს რუსთავიორის ჟურნალისტები საუბრობდნენ, რომ ტექნიკა არის გადახალისებული, სტუდიები, კამერები, კომპიუტერები, აბსოლუტურად დიდი ინვესტიცია არის ჩადებული. როცა საუბრობთ საკუთრების უფლებაზე და ზოგადად უფლებაზე, ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ ამ ფლობელების უფლებების მიმართ რა შეიძლება რომ თქვა? სამწუხარო სტრასბურგის სასამართლომ არც ქონებრივ ნაწილზე არ იმსჯელა, ჩათვალა რა რუსთავიორი როგორც ესე რომ ვთქვათ დავის ობიექტი და არა სუბიექტი და ვინაიდან რუსთავიორს ჰქონდა ქონებრივ დავაზე მოთხოვნები წაყენებული, ბუნებრივი ამ მოთხოვნებზე მან აღარ იმსჯელა საერთოდ არ მიიღო მხედველობაში, ამიტომ და ასევე თქვა ძალიან ნათლად რომ მისი საქმე არ არის, ის არ არის მეოთხე ინსტანციის სასამართლო, მისი საქმე არ არის შეაფასოს საქართველოს უზენაესმა სასამართლომ სწორად გამოიყენა ქართული კანონმდებლობა თუ გაცდა მისი მოთხოვნის ფარგლებს, თუ თვითონ კანონმდებლობა არის ხარვეზიანი, ეს არ არის სტრასბურგის საქმე და ეს მართალია. ამიტომ უზენაესმა სასამართლომ მიიღო ის გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ, რაც მიიღო და მიაკუთვნა მთლიანად ყოველგვარი ესე ვთქვა კალკულაციების და დაანგარიშების გარეშე მთლიანად რუსთავი ორი დღეს მოქმედი ესე ვთქვა იმ ქონებით და იმ ესე ვთქვა დივიდენდებით, რაც მას აქვს. ხომ შესაბამისად ყარამანაშვილის ბუნებრივად ჩებათ შესაძლებლობა რომ სამოქალაქო დავით იდავონ ახალ მფლობელთან თუ ძველ აღდგენილ მფლობელთან ამ საკითხებზე, რაც შეეხება კონკრეტულ ქონებას და ეს ალბათ დიდხნიანი და საკმაოდ რუტინული დავები იქნება, თუმცა მოცემულ შემთხვევაში ეს ქონება კი ბატონო მთლიანად გადავიდა, რაც რუსთავიორის ბალანსზე არის ბუნებრივია, გადავიდა მთლიანად ქიბარ ხალვაში საკუთრებაში, იმიტომ რომ უზენაესმა სასამართლომ ზუსტად ასე განსაზღვრა წილები და ასე გაანაწილა ეს ქონება. გიორგი, ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვა აუცილებლად, საუბარი არის ქიბარ ხალვაშის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომ დირექტორად დანიშნოს მისი ადვოკატი სალია, რომელმაც დღეს განაცხადა რა დაახლოებით 15-20 წუთის წინ განაცხადა, რომ ის დღესვე აპირებს მისვლას ტელევიზიაში და ძალიან საინტერესო ვითარება იქნება. ჩვენ ფოტოები ვნახეთ სოციალურ ქსელში, სადაც ნიკა გვარამია ეგრეთ წოდებულ Team Meeting გუნდთან შეხვედრას ატარებს, მაშინ როდესაც ის აღარა ოფიციალურად დირექტორი და ამ დროს სალია შესაძლოა მივიდეს რუსთავიორში. ანუ ვინ არის უფლებამოსილი პირი ნიკა გვარამიას
გაძევების უფლება აქვს თუ არა ტელევიზიიდან, რა ბერკეტის გამოყენება შეიძლება ნიკა გვარამიას წინააღმდეგ ამ შემთხვევაში და როდის შეიძლება ვთქვა, რომ აი სრულად შევიდა ძალაში, თუ უკვე რახან დარეგისტრირდა და რეესტრის საიტზე, უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ყველა უფლებით აღჭურვილია უკვე ახალი დირექტორი. ანუ ის კონტრაქტის საკითხებს თუ არ შევეხებით ჩვენ და იმ კონტრაქტში თუ რაიმე განსხვავებული განსხვავებულად არ არის საკითხები დარეგისტრირებული, ბუნებრივია ახალი დირექტორი რეგისტრირებულია რეესტრში, კომპანიას ყავს მესაკუთრე და ახლა ჩვეულებრივ როგორ სიტუაციაში ცხრება მესაკუთრე, როგორც ესე რომ ვთქვათ, არ ვიცი რა სიტყვა შეიძლება ითქვას, მაგრამ არ უშვებს თავის საკუთრებაში არასასურველ პირებს, ასევე ჩვეულებრივად ზოგადი წესით უნდა წავიდეს, ხო? ანუ შეიძლება იძულების წესი გამოიყენოს და ასე შემდეგ. თუმცა დღევანდელი რეესტრის მონაცემებით ამ კომპანიის ფლობელი არის ხალვაში, ხოლო დირექტორი არის სავის ბატონცალია. ხოლო რაც ეხება გვარამიას კონტრაქტს, აი ამაზე წარმოდგენა მაქვს, ვიცი რომ ერთი კონფიდენციალური არის ეს კონტრაქტი და არ ვიცი გასაჯაროდა თუ არა, მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში, თუ იმ კონტრაქტში რაიმე განსხვავება, იმიტომ რომ მე მოვისმინე ხოლმე კომპენსაციის არგუმენტი. ხოლო კომპენსაცია არის საუბარი. კომპენსაციის გარდა თუ არაფერი არ არის ამ კონტრაქტში, რაც მის დარჩენას უზრუნველყოფს ამ თანამდებობაზე, ასე რომ ვთქვათ, დირექტორი შეცვლილია, რეესტრში ჩანაწერი არსებობს და დღევანდელი მდგომარეობით ბუნებრივია ეს ფორმალურად მაინც არის ლეგიტიმური მოთხოვნა, როგორც ხალვაშის, ასევე სალიას მხრიდან. სხვა საკითხია, რამდენად ისინი იძულების წესით გამოიყვანენ იქედან კონკრეტულ ადამიანს თუ ადამიანთა ჯგუფს. დიდი მადლობა გიორგი ჩიტიძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი, სოჯერ სტრასბურგიდან გვერთვებოდა Skype-ით და მადლობა რომ გამონახე დრო, ვიცი რომ გეჩქარება, დაგემშვიდობებით და დავიძრებით შემდეგი სტუმრისკენ, შემდეგი ჩვენი სტუმარი გიორგი ხიმშიაშვილი იურისტი შემოგვიერთდება ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნახსნობს. გიორგი არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რეგიონული ფილიალის ყოფილი ხელმძღვანელი. გიორგი, მოკლედ ნიკა გვარამიაზე ლაპარაკობდა ახლა, რომ გუნდთანო ატარებდაო შეხვედრას და შეიძლება რაღაცა წუთი აი ჩვენი განაცემის ხელობის დროსაც. ხო, სალი, დღეს რუსთავი ორის ჟურნალისტები ამბობდნენ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ რომ გავჩერდეთ, თუ ეს არის ომი, იყოს ომი. როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარება? თუ მართლა ეხა სალია შევა და ჭირიძე მოწყო, რა, თუ ძალით არ გაიყვანენ ნიკა გვარამიას, ის დიდი ალბათობით თავისინებით არ გავა. რას გვეუბნება სამართალი და როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ სურათი, რა შეიძლება მოხდეს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს დღევანდელი მოცემულობა არის, ჩვენ თუ გადავხედავთ, ანუ თუ გადმოხედავთ ამას ადამიანის უფლებათ ევროპული სასამართლოდან, ეს იყო ერთ-ერთი რიგითი საქმე, რომელიც განიხილა სტრასბურგმა და თქვა, რომ მე ვერ ვხედავ დარღვევებს. ახლა ჩვენ, როდესაც სამართლებრივი და სამართლებრივი კონტექსტის გარდა პოლიტიკურ ვითარებაში ვიმყოფებით, საქართველოს ამ ადგილობრივ, აი ჩვენ ლოკალურ სივრცეში, რა თქმა უნდა, აქედან სხვანაირად აღიქმება ყველაფერი და შესაბამისად ეს განსხვავებული მოსაზრებები, რასაც დღეს ვისმენთ, ორბანაკად არის, ხო, გაყოფილი საზოგადოება. ერთნიფლის რომ ეს არ იყო მხოლოდ სამართლებრივი დავა, ამას უნდა ქონოდა ეროვნული და პოლიტიკური კონტექსტი და მეორე ნაწილი წმინდა კლასიკური სამართლებრივი შეფასებით შემოიფარგლება. მე სიმართლე გითხრათ, ძალიან ნაკლებად შევეხები კრიტიკას სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას მიმართ, ვინაიდან ეს არის ყველაზე უვიცი მოსაზრება, რაც კი შეიძლება დღეს მოვისმინოთ, ვინაიდან ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო არის იმ დონის ინსტანცია, სადაც კრიტიკა და შეფასება თავად გადაწყვეტილების, შეიძლება გადაწყვეტილება შევაფასოთ, განვიხილოთ სამართლებრივი დასაბუთებულობის თვალსაზრისით და ქონდეს იურისტებს განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ კრიტიკა ყველაზე ნაკლებად უნდა გავაჟღეროთ, ვინაიდან ჩვენი ორიენტირი დასავლეთის აი დასავლურ ღირებულებას მიმართებით და სწრაფვა, მე ვფიქრობ, უნდა იყოს ცალსახადო, უთხოვარი და არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ ერთი გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს ისევ და ისევ იმის კურსზე ახავს ხალხს, რაც რუსული რბილი ძალის და პოლიტიკის გატარების ნაწილი არის. ეხლა რა შეიძლება თვითონ ამ პროცესებს, რომელიც დღეს საქართველოში მოხდა და რომელიც დაგვირგვინდა რეესტრის გადაწყვეტილებით, მე დღეს საუბრობდი საჯაროდ და ასე ვთქვათ პრივატულ საუბრებშიც, რომ სახელმწიფოს ალბათ უფრო მეტი მიზანშეწონილობა უნდა გამოეჩინა იმისათვის, რომ ამ გადაწყვეტილების რეგისტრაცია არ მოეხდინა, ვინაიდან ეს იქნებოდა კიდევ ერთი მაღალი სტანდარტი, როდესაც სახელმწიფო ითხოვდა, რომ მე დაველოდები მხარის სამთვიან გასაჩივრების ვადას და მე მოგცემ შესაძლებლობას, რომ აღვასრულოთ. ეხლა
ჩვენ წინასწარმოსაც უსმენდი და საუბრობდა რომ შეჩერების მექანიზმი ქონდა ტრანსბუქსასამოს გამოყენებული და ეს შეჩერების მექანიზმი გააუქმა. რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოს კონვენცია შესაძლოა ჩანაწერს ვერ მნახავთ უზრუნყოფის ღონისძიებაზე. ესეც სასამართლოს ერთგვარი ინოვაციური ხერხი და მიდგომა იყო, როდესაც თქვა რომ ეს გადაწყვეტილება არ უნდა ახსოვდეთ და მე უნდა გამელოდოთ მანამ სანამ კონკრეტულად საბოლოოდ ვიმჩნევთ. მაგრამ რა თქმა უნდა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებთან მიმართებით სახელმწიფოს ჰქონდა უფრო მეტი გონივრულობის შეფასების და მიზანშეწონილობის ტესტის გამოყენების შესაძლებლობა და სახელმწიფოს კარგი იქნებოდა თუ დაელოდებოდა გასაჩერების ვადას. მაგრამ როგორც ჩანს, არ გააკეთა და ძალიან სწრაფად როგორც ჩანს სახელმწიფო რას მიუთითებს, აი რამეზე მიგვანიშნებს ის ფაქტი, რომ ესე სწრაფად მოხდა და არაფერს მომივაქცეთ ყურადღებას, ვინაიდან ახლა აქცენტის გადატანა სისწრაფეზე მე გეტყვით რომ რეს აქვს ეს მომსახურების სერვისი, თქვენ იხდით დაჩქარებულ საფასურს და დაჩქარებულ საფასური გაძლევთ შესაძლებლობას ერთ საათში, ორ საათში, ну, დღის განმავლობაში მიიღოთ თქვენი თელი დღის ადამიანები არიან რეესტრში, ანუ რაღაც როგორი მომენტი არის იუსტიციის მინისტრმა ფაქტობრივად წვანი აუნთო მის მართლობის ქვეშ არსებულ კოლგის ქვეშ არსებულ სიპს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს და მის ეს საჯარო განაცხადი მე მეჩვენა იმის დასტურად რომ რეესტრი ამ გადაწყვეტილებას მოიყვანდა სისრულეში, ვინაიდან ჩვენ მქონდა აი სამართლებრივი შეფასების ნაწილი იქნებოდა რა თქმა უნდა რეესტრისთვის და ჩვენ აი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების კითხვას როგორც კი იწყებთ, აი შესავალი ნაწილი იწყება, წანამდგარი იწყება, შემდეგი სიტყვებით რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოო გახდება 54 მუხლის მეორე პუნქტის დათქმის შესაბამისად და ეს არის ზუსტად ეს 54 მუხლი საუბრობს გასაჩივრების ვადის გამოყენებაზე, როდესაც გადაწყვეტილება უკვე საბოლოოა. მაგრამ როგორ ჩანს სახელმწიფო მაიღო ეს თვირთი ეს პასუხისმგებლობა და დარწმუნებულმა თქვა რომ მე დიდი პალატაში ამ საქმის წაღების არ მეშინია, იქაც შესაბამისად სახელმწიფო დაიცავს საკუთარ ინტერესებს და რეზულტატი არ შეიცვლება. Ну, სავარაუდოდ ეს მოლოდინი იყო, როდესაც სახელმწიფომ ფაქტობრივად კარი გაუღო ამ გადაწყვეტილებას, მიუხედავად იმისა, რომ კი, რა თქმა უნდა, შეიძლება შეიცვალოს დიდი პალატას ფაქტობრივად ჩვენ გვინახავს არაერთი გადაწყვეტილება, როდესაც დიდი პალატას უმსჯელია და შეუცვლია და სხვა მიმართება ჰქონდა, მაგრამ ამ შემთხვევაში სახელმწიფომ გარკვეულწილად ეს პასუხისმგებლობა აიღო. ეხლა ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, ეს პასუხისმგებლობა არის თუ არა დადებითი ან უარყოფითი. მე როგორც იურისტი და როგორც გარკვეულწილად პოლიტიკურ სამართლებრივ პროცესების როდესაც ვადევნებ თვალს, ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მიღებული და ჩვენ ყოველთვის უნდა ქონდეს შესაძლებლობა, იქნება სასამართლო გადაწყვეტილება და იქნება ნებისმე პოლიტიკური გადაწყვეტილება, როდესაც არსებობს თეორიული რისკი ან შანსი მეორე მხარესთან მიმართებით გასაჩერებლის უფლების გამოყენების შემთხვევაში შეიცვალოს რეზულტატი. ჩვენ არ უნდა გადავდგათ იმ ტიპის ნაბიჯები, რომ მეორე რეზულტატის შემთხვევაში უკან დახევის შესაძლებლობა არ ქონდეს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს პროცესი არის, აი ამ პროცესის მიმდინარეობას ალბათ საზოგადოება თვალს მიადევნებს, ხარე გამოიყენებს გასაჩერების უფლებას, მაგრამ საერთო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ნაკლებად დღეს ჩვენ უნდა ვიყოთ კრიტიკულები ადამიანის უფლებათა ევროპის სამართლის მიმართ. ადამიანის უფლებათა ევროპის სამართლის მიმართ. Ну, კრიტიკას არ აუშავს, რომ რაღაც ისეთები გაისმა, რომ რუსული გავლენა და აი რა საოცარი ძალიან საოცარია. აი მე ამიტომ დავიწყე, იცით როგორი შეგერებად სუდია მე მგონი. იმიტომ დავიწყე ამ შესავლით, რომ დღეს ყველაზე ცუდი, ყველაზე დიდი ცუდი და ნეგატიური შედეგი სწორედ ამ ტიპის message box-მა შეიძლება მიაყენოს ზიანი საზოგადოებას, ვინაიდან კრიტიკულად განწყობილი ადამიანები საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, მაღალნდობით მოსარგებლე პირები, როდესაც აშღერებინ ამ განაცხადს, რატომ გონია რომ ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებებს საერთოდ არ იცნობენ, იმიტომ იგივე რუსეთის წინააღმდეგ მიღებული გადაწყვეტილება იყო ყველაზე დიდი პოლიტიკური განაცხადი, რაც მიიღო სტრასბურგის სასამართლომ, როდესაც საქართველოს იყო მოდავი, როდესაც დეპორტაციის საქმეზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება ათეულობით მილიონ ევრო დააკისრა გადასახდელი და შესაბამისად ეხლა ცოტა არის უხერხულია, როდესაც პასუხისმგებლობა გაქვს აღებული საჯარო სივრცეში საკუთარ განცხადებებზე, არ შეიძლება ამ ტიპის განაცხადის გაკეთება, ვინაიდან ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, რამდენად ვეთანხმებით ან არ ვეთანხმებით სასამართლო გადაწყვეტილებებზე საუბარი, როგორც ეროვნული ინსტანციის დონეზე, ასევე საერთაშორისო დონეზე მიღებული. ან ეს არის სასამართლო, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ნდობის მანდატი აქვს და აი ესე ერთი ხელის მოსმით თქვა, რომ ბიზინა იონიშვილმა მოისყიდა იქ
რაც ცოტა რთული. პრინციპში განსხვავებული აზრი იყო თავად მოსამართლეებს შორისაც, ამასაც მინდა რომ შევეხო. ჩვენ საუბრობდით გიორგი ჩიტიძესთან ამ თემაზეც და ერთ-ერთი ვინც განსხვავებული აზრი აფიქსირებდა იყო გაეტანა. პრინციპში ერთადერთი ვინც განსხვავებული აზრი დაუთმო ამ გადაწყვეტილებას. განსხვავებული აზრი შეეხებოდა ეს გადაწყვეტილება მოცულობითი არის ხა თავს არ მოვიტყვებ და არ გეტყვით ყველა ეს გადაწყვეტილება თავიდან ბოლომდე წავიკითხე გავეცანი და ანალიზი მოვახდინე. Ну, სარეზოლუციო ნაწილი და განსხვავებული აზრის მიმართებით მქონდა ძირითადად ეს უბრალოდ შეხება, განსხვავებული მოსაზრება არ შეეხებოდა სრულად გადაწყვეტილებას. დიახ, დიახ, მეექვსემოქს შეეხებოდა მხოლოდ. კი, მოსაზრება იყო მოსამართლესთან მიმართებით, როგორც მოხსოვს, აცილების მომენტი რამდენად შეიძლება. ორ მოსამართლეზე იყო საუბარი, იყო ურთმელიძეზე და იყო უზენაესზე. კი, ურთმელიძეზე და იყო უზენაესზე, მაგრამ საერთო ჯამში ამან ვერ შეცვალა კონტექსტი და ძალიან ბევრი გადაწყვეტილება არის, სადაც არათუ ერთი არამედ ორი მოსამართლის განსხვავებული აზრიც კი მინახავს შესაბამისად. ხა ჩვენ თუ მაინც ერთი მოსამართლის განსხვავებული აზრზე ასე ვთქვათ ჩავეჭიდებით ავიტყვით რომ აი იმ მოსამართლემ დაინახა ყველაფერი იმ კონტექსტის რასაც ჩვენ ვსაუბრობთ არ იქნება მართებული, ვინაიდან არამხოლოდ სტრასბურგის სასამართლო, არამედ სხვა საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებებში არაერთი განსხვავებული აზრი არსებობს. ხა განსხვავებული აზრი არ ნიშნავს სრულად გადაწყვეტილების არალეგიტიმაციას. სრული უმრავლესობა 6-1-ზე ამ გადაწყვეტილებას. აი, საით მიყავდა საუბარი. ეს განსხვავებული აზრი ეხებოდა ურთმელიძეს, ჩვენ დღეს ვნახეთ ურთმელიძის განცხადება, რომ ეს იყო ჩემი იმიჯის მორალური გამარჯვება იყო. ხო, მორალური გამარჯვება, მე ვნახე განცხადებები. ეს იყო სასამართლოს. ეს იყო სასამართლოსთვის ძალიან ახლა სასამართლოს პოზიციიდან რომ შევხედოთ, სუფთა ჰაერის ჩაკლა. ეს იყო, როგორ ვიქრათ, აი ძალიან კარგი ასე ვთქვათ, შეტყობინება ევროპიდან და საკუთარ თავში რწმენის გაძლიერება, რომ რაც გავაკეთეთ და განსაკუთრებით ურთმელიძე, ვინაიდან სწორედ ურთმელიძე იყო შეტყობინების ობიექტი, დიახ, ურთმელიძის მხრიდან მანაც ასე ვთქვათ, საჯარო სივრცეში გარკვეულწილად მოახდინა რეაბილიტაცია. ქართული სასამართლო წელში გაასწორა ამ გადაწყვეტილებამ, ერთგვარად ესე გადატანით, რომ ანუ თვადვერა, მაგრამ ნიშნები დაეთქო. არა, მე გეტყვით ერთ მომენტს, რომ სასამართლო ამ ერთი გადაწყვეტილებით ვერ გასწორდება წელში, ვინაიდან ჩვენ სასამართლოს ძალიან ბევრი გამოცდა აქვს ჩასაბარებელი იმისათვის, რომ საერთაშორისო სტანდარტი გაცილებით მაღალი იყოს. ვინაიდან ხა რამდენიმე გადაწყვეტილება გამოვიდა დღეს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო წინააღმდეგ იგივე ვაზაგაშვილთან დაკავშირებით და წლების წინათ არაერთი გადაწყვეტილება არის გამოსული უფრო მძიმეც და შესაბამისად ამ მძიმე გადაწყვეტილებების უკან ის მოსამართლეები არიან, რომლებიც დღეს სხვადასხვა ინსტანციაში მუშაობენ. ამიტომ ჩვენ წლები დაგვჭირდება იმისათვის, რომ სასამართლომ უფრო მაღალი რეპუტაცია და საზოგადო მრუნდობა მოიპოვოს. ხა ამ გადაწყვეტილების უკან იდგა ამ გადაწყვეტილების უკან ალბათ ძირითადად უფრო პოლიტიკური კონტექსტი იყო, უფრო მძაფრი. საერთო შემთხვევაში გადაწყვეტილება უფრო სამართლებრივ ჩარჩოში თუ ჩავსოთ, შეიძლება სტრატეგიული სასამართლოს მხრიდან ეს პოზიცია საერთო დაცლილი იყო პოლიტიკური ელემენტებისგან. სწორედ ეგ იყო, დღეს უამრავი შეფასება მოვისმინეთ არამხოლოდ პოლიტიკურ წრეებში, არამედ მესამე სექტორმაც გააკეთა ეს შეფასებები მედია ექსპერტებმაც და რაღაც ორ კონტექსში განიხილავდნენ, ეს არის სამართლებრივი ასპექტი და ეს არის პოლიტიკური ასპექტი და ნუ სამართლებრივი ასპექტი პრინციპში ამ გადაწყვეტილების სამართლებრივ ასპექტი არავინ არ დაუსვს, მაგრამ პოლიტიკური ასპექტი აშკარად არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ჩვენი მომდენო სტუმარი უნდა იყოს ადამიანი, რომელიც მედიის მიმართულებით გაგვიკეთებს შეფასებას და მინდა შენც გითხო, იმიტომ რომ როცა საიაში მუშაობდი, ეს მიმართულება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. გითხარით, აი პოლიტიკურ ასპექტში სწორედაც როგორ განვითარდება მოვლენები, რამდენად გართულდება ფონი მედიის მრავალფეროვნების თვალსაზრისით. მე ნამდვილად არ ვარ იმ ადამიანთა კატეგორიაში, ვინც ახლა ფიქრობს, რომ თუ რუსთავი ორი არ არსებობს, ჩვენ არ გვექნება საინფორმაციო ველი და ობიექტური ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა დაიკარგება. იგივე შემიძლია თქვა, რომ აჭარის ტელევიზიის არსებობა ნიშნავს ამ რეგიონის დონეზე, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაციის წყარო და სხვა ბევრი მედია საშუალება, რომელიც საქართველოში მეტნაკლებად არის, ასე ვთქვათ, დაბალანსებული ობიექტური და მიუკერძობელი ინფორმაციის მოწოდების შესაძლებლობა. თუმცა მასშტაბი, მაგრამ რუსთავი ორი შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი მომენტი მასშტაბი. აი, სწორედ ამ მასშტაბებზე არის საუბარი და იმ პროდუქცია, რომელსაც ტელევიზია ქმნიდა, რომელსაც რეიტინგები თუ გადავხედავთ და გავზომავთ, მაღალი საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, პროცენტული მაჩვენებელი ქონდა ყურებადობის თვალსაზრისით. სწორედ ახლა ეს ველი, როდესაც ასე ვთქვათ, აი ეს ველი დარჩება თავისუფალი, ნუ არ ვიცი, დღეს ასე ვთქვათ, კიბერხალვაშის განცხადება წავიკითხა, სადაც ამბობს ის, რომ
მესარი დაცეძო პოლიტიკაში არ ჩავიდები, მაგრამ პრობლემას იმისეთი მცირე გამოცემ მაგათზე მცირე ტელევიზიას როგორც არის აჭარის ტელევიზია, მცირე ონლაინ გამოცემებს, ანუ სტაბიორის სარედაქციო პოლიტიკის ცვლილება შექმნის თუ არა ზოგადად ცვლილებებს სხვაგანაც. საზოგადოებას 21 საუკუნეში აქვს შესაძლებლობა ინფორმაციის უამრავი წყარო გამოიყენოს იმისათვის, რომ მისთვის ასურველი ინფორმაცია, მისთვის საინტერესო ინფორმაცია მიიღოს. ხა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შესაძლებლობა გვექნება და უფრო მეტი მონდომებით გვექნება, ვინაიდან თუ დღეს ხვალთ რუსთავი ორიდან ვერ მივიღეთ იმ კრიტიკული ინფორმაციას, კრიტიკული ინფორმაცია უნდა მოვისმინოთ აჭარის ტელევიზიიდან, უნდა წავიკითხოთ გაზეთ ბათუმელებში, უნდა წავიკითხოთ რადიო თავისუფლებას და ასე შემდეგ. ანუ ბევრი მედია საშუალება უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენ მეტი ინფორმაცია მივიღოთ. რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ როდესაც გარკვეული ველი მოსუფთავდება იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზები და რჩება ახალი ეს შესაძლებლობები, ეს ახალი შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს ყველა მედია საშუალება. დაწყებული აჭარის ტელევიზიიდან, დასრულებული ყველა იმ სატელევიზიო ასე ვთქვათ პროცესები, რომელიც არის ცენტრის დონიდან და არის რეგიონულ დონეზე. მაგრამ საერთო ჯამში საუბარი არის იმაზე, რომ აი ესეთი მცირე ბიუჯეტიან ტელევიზიებს უბრალოდ გაუჭირდებათ იმ ტიპის ტვირთის აწევა, რომელსაც მაგალითად რუსთავი ორი წევდა. ხა ამ ინფორმაციის განტარუნარიანობა ცირე ტელევიზიებს არ შეუძლიათ, ხო, რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ ახლა აჭარის ტელევიზიას, არ აქვს შესაძლებლობა თელავში მაგათთან მუდმივ რეჟიმში კონდეს კონტაქტი და თელავიდან წამოსული ინფორმაცია მოგვეწოდოს ან ასე შემდეგ, ანუ სხვა რეგიონებთან მიმართებით. მაგრამ საერთოდ გაგვიზრდიან ამის შესაძლებლობას, ხო, ამაზე ერთი თვე გვაქვს გადასაგორებელი. მაგრამ საერთო ჯამში მგონია, რომ კი, შეიქმნება ვაკუუმი, შეიქმნება სივრცე, სადაც უბრალოდ რაღაცა დაიკარგება, ინფორმაციის წყარო უბრალოდ აღარ იქნება. მაგრამ მე ნამდვილად მგონია, რომ არც საზოგადოება ვართ ახლა 30 წლის წინ და კომუნიზმის ეპოქაც არ არის და არც როგორ გითხრათ საზოგადოება გაცილებით გაზრდილები ვართ, მე დემოკრატიულ ღირებულებებზე გვაქვს პრეტენზია და აქცენტი და შესაბამისად 20 ივნისის ღამემაც აჩვენა, რომ საზოგადოებას აქვს რეაგირების შესაძლებლობა, შეიძლება ეს არ იყოს სოციალური პრობლემა, არ იყოს განათლების პრობლემები და სამედიცინო და ჯანდაცვა, მაგრამ ეროვნულ ინტერესებზე და თავისუფლებაზე როდესაც მიდგება საქმე, რა თქმა უნდა, მოთხოვნილება გაცილებით მეტია და თუ ჩვენ დავინახავთ ალბათ საზოგადოება უკეთესად შეაფასებს, რომ ეროვნულ ინტერესებსა და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებაზე თუ მიდგება საქმე და დავინახავთ პრობლემას, საზოგადოება ხმას აიმაღლებს და მე მგონია, რომ ალბათ უფრო მეტი შესაძლებლობა და შანსი გაუჩნდებათ პატარა ტელევიზიებს, ცენტრალურ ტელევიზიებს, რომელიც თბილისში მოღვაწეობენ, მაგრამ ის ვაკუუმი, რომელიც შეიქმნება, რა თქმა უნდა, იქნება დაძლევადი და ეს იქნება რთული პროცესი. დიდი მადლობა, საინტერესო მოსაზრებები იყო, გიორგი. აქვე უნდა ვთქვა, რომ დღეს ნიკა გვარამიას ერთ-ერთ ინტერვიუში ამოვიკითხე, რომ იმ კომპენსაციით, რომ ახალ ტელევიზიას გავხსიამდო, რა ვიცი, ღმერთს ვარქნას, რომ რაღაც დაემუქროს ამ ტელევიზიას, მაგრამ თუ ალბათ არ გაჩერდებიან და არ გაჩერდება არავინ. იმიტომ რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა შენ საინტერესო მოსაზრებებისთვის. ახლა მედიაზე უფრო ცოტა და დეტალურად სასაუბროთ უნდა გადავიდეთ. გიორგის დავამშვიდობებით და ჩვენ გადავალთ შემდეგ სტუმართან. ნანა ბიგანიშვილი, სტუდია მონიტორის დირექტორი და ჟურნალისტური ეთიკის ქარტის თავმჯდომარე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც Skype-ით გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. საღამშვიდობის ქალბატონ ნანა. გესმით ჩვენი ხმა? დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოგასალმებით მოწვევისთვის. უბრალოდ ერთი უნდა დავაზუსტო, რომ სტუდია მონიტორის დირექტორი არ ვარ, სტუდია მონიტორის რედაქტორი. რედაქტორი. დირექტორი თუ დავიკითხე, ეგეც არ არის ცუდი პრინციპში. რედაქტორი ხო? ქალბატონ ანა, მარტივად დაგიშვამთ პირველივე კითხვას, რა გავლენა ექნება ამ გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ, ვიხილეთ მედია გარემოზე საქართველოში? მიცით, რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და უდიდესი გავლენა ექნება ჩვენს მედია გარემოს ამ გადაწყვეტილების შემდეგ. უბრალოდ მე დავეთანხმები, მე დავიწყო, რომ მე ვისმედი წინა გამოსვლების შეფასებას და მე დავეთანხმები და ცოტა გაკვირვებულიც ვარ იმ თუნდაც მცირე გამოცემებს, სხვა ტელევიზიებს, აქამდე რატომ შედა რუსთავი ორი და შემდეგ ამ რუსთავი ორის კაცის სხვა მფლობელის ხელში გადასვლით, მათ ასპარეზი რატომ დაესნათ, არ ვიცით, სრულიად არ ვიზიარებთ ამ მოსაზრებას, რადგან როგორც ცნობილია, რუსთავი ორი არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კრიტიკულად ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი მომხრებელი და მისი
დამოუკიდებლობა და სარედაქციო დამოუკიდებლობის შემარჩენება არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიის განვითარებისთვის და აი დღევანდელი დღე და დღევანდელი გადაწყვეტილება ვერანაირად ვერ ჩაივლის ესე შემოჩნევით რომ ხელისუფლების შეიცვალა თუმცა ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით შემდეგ რა პროცესი რა პროცესი წავა მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ ეხა 3 წელი სტრასბურგში არ იწოლებდნენ იმისთვის რომ მართლა კიბერხალოში მოვიდეს და მართლა მხოლოდ ნიკა გვარამია მოხსნას, ხო? ანუ არ მესახება ეს რეალურ დაპირებებს. რა თქმა უნდა, ცალსახად დიდი საფრთხე არსებობს, რომ კიბერხალოში ხელით იბრძოდა ხელისუფლება ვისთაბილურის კრიტიკულად განწყობილი მაუწყებლის ხელში ჩასაგდება და ეს ასე იყო თუ არა უკვე გამოჩნდება მომავალში, შემდეგ დღეებში და საერთოდ მომავალში, როგორ შეინარჩუნებს ეს არხის რედაქციო გამომდინებლობას და ისე დარჩება ისე თემ კრიტიკული თუ არა და ასევე უნდა დაგავიწყდეს რომ კიბერ ხალვარს არ მიულია ესეთი თავისუფალი გარემოში და გამჭვირვალე და ტრანსპარენტულად ეს წილები და იქ სრულიად რაღაც გასაიდუმლოებული ამბები იყო და ამ ტელევიზიის ფლობაზე თავის პრეტენზიებს გამოთქვას მფლობელი დამფუძნებლები და ჯარჯი კი დამფუძნებლები პროცესში შემოსავალკაცრო დამფუძნებლები დავით და ჯარჯი აქიმიძეც და ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით ისინი როგორ მოთამაშეებად მოგვიმებიან ამ თამაში მიუხედავად ამ დაპირებისა ცალსახად ამ კაფილო და არ არის ნათქვამი რა იქნება და როგორ გადანაწილდება ჯერ დავა დასრულებული არ არის ესე თქოს დავა და აქიმიძე კი ეს პროცესიც ფაქტორად დასრულებული არ არის მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა მისასალმებელია რომ თუნდაც კიბერხალვაში პირველი განცხადებაში გააკეთა ასეთი განცხადება გააკეთა რომ სარედაქციო პოლიტიკა შემარჩუნდება თუმცა ანუ შემდეგში რა მოხდება ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაცული იყოს ან ქალბატონ ნანა, კითხავთ აქ ხე. დამოკიდებლობა ასევე შრომითი უფლებები და არ დაიწყო. კიბატონო, სწორედ მაღაზე მინდოდა რომ მეკითხაი, ჩვენ საუბრობთ რომ აი შევხედოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ნახოთ შეძლებენ თუ არა რომ რაღაც არ დაგეს რა, დღეს საღამომდე რა რა იქნება და ხვალ რა იქნება და როგორ კიბატონო, უნდა კი აი ჩვენ მუდმივად საუბრობთ რომ ჟურნალისტები არიან ძალიან მნიშვნელოვანი ძალა ჟურნალისტი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის დირექტორი, ხო? და დღეს თავად ჟურნალისტები ამბობენ რომ თავარი ძალა და გარანტი არის ნიკა გვარამია რუსთაველის სარედაქციო დამოუკიდებლობის. თქვენი აზრი მითხარით, უკვე პატასალია უკვე დარეგისტრირდა რუსთაველის გენერალურ დირექტორად. რა ბერკეტები დარჩათ ჟურნალისტებს, პროდიუსერებს, გადაცემების ხელმძღვანელებს საკუთარი თავის დასაცავად და იმის დასაცავად, რა სარედაქციო პოლიტიკაც აქვთ ახლა რუსთაველში არის თუ არა საფრთხე და მაგათაც ის დაპირება კიბერხალვაშის დაპირება რომ ის არ შეცვლის სარედაქციო პოლიტიკას რამდენად დამაჯერებელი და სარწმუნოა იმ რეალობის გათვალისწინებით რომ ჟურნალისტების კორპუსი ანუ ჟურნალისტები იმ სრული პათოსით იზიარებდნენ ნიკა გვარამიას მოსაზრებებს ხო ანუ ერთიანი გუნდი იყო პრინციპში წარმოდგენილი და რამდენად სარწმუნოა ის რომ არ შეეხება სარედაქციო პოლიტიკას თურმე კიბერხალვაში რა თქმა უნდა ნიკა გვარამია იყო ლოკომოტივი ამ გუნდისთვის რა თქმა უნდა ცალსახად და თუმცა უნდა განვითარისწინოთ ის რომ ჟურნალისტების საქმიანობა არის დამოუკიდებელია თუნდაც არა მხოლოდ მფლობელის არამედ დირექტორის ჩარევისგანაც თუ ასე შევხედავთ თუმცა რა თქმა უნდა ნიკა გვარამიას თანამდებობიდან გადაყენება არის სერიოზული დარტყმა ამ ტელევიზიისთვის და ამ გუნდისთვის უბრალოდ შემდგომში უბრალოდ ვამბობთ რომ არ ვიცი როგორ განვითარდება ეს მონდენები, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ზოგად კონტექსტს, რაც ხდება ქვეყანაში, თუნდაც თუ გავითვალისწინებთ თქვენი ტელევიზია, თქვენს ტელევიზიასთან დაკავშირებული მოვლენებს, რომელიც რამოდენიმე ხნის რამოდენიმეთვის წინ განვითარდა, ჩვენ რაღაც ესეთი უცალოდ ოპტიმისტურად არ ვართ განწყობილები და კი დიდი ეჭვია, რომ ეს კრიტიკული ტელევიზია შეიცვლის თავის კურსს და აღარ იქნება ასეთი კრიტიკული. თუმცა ეს რა მექანიზმებით მოხდება, ჯერჯერობით რა თქმა უნდა ჩვენ ცუცნობია. თუმცა აქვე ვაცხადებთ, რომ ეს იქნება ძალიან ცუდი ფაქტი, ეს იქნება ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიის განვითარებისთვის, აი ხელშემშლელი სერიოზული დამხმარე ჩვენი ქვეყნისთვის. როდესაც თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც
ასეთი გავლენი ინტერესებით და თითქმის ასე თუ ისე ყველას გარკვეული ხელისუფლება. ამ ასეთი წრის საფუძველზე ვამბობ. სამა სიტყვაზე ერთ დამამატებ შეიძლება უბრალოდ დამამატებ რეჟის საფუძველზე თქვი. ჩვენ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიას ხდება მონიტორინგი, თქვენი თუ ალბათ გაეცანთ მონიტორინგის შედეგებს და რა თქმა უნდა ეს არის პოლარიზებული მედია გარემო იყო, თუმცა რუსთავი ორი უზრუნველყოფ და ამ პლურალიზმს. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო კრიტიკულად განწყობილი მედიის არსებობა, მხოლოდ მონიტორინგის შედეგებზე ვამბობ. და თქვენი ტელევიზია, საჭარის ტელევიზია, ამ მონიტორინგის შედეგები იყო ერთ-ერთი მიუკერძოებელი ტელევიზია, რის შემდეგაც რატომღაც აღმოჩნდა დირექტორი ესე გადააყენეს. და ჩვენ ხედავთ, რომ თქვენთანაც ვერ მოხერხდა, რომ ჯერჯერობით დირექტორი აირჩიოთ. ეს ჩვენთან ბევრად განსხვავებული კონტექსტი იყო, ქალბატონარა, თუმცა ამაზე არ ჩავღრმავდეთ, თუგნებავთ მერე სხვა გადაცემებში ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში რუსთავი ორის არსებობის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, როცა მედია მრავალფეროვნებაზე, მედია პლურალიზმზე გვაქვს საუბარი. რამდენად მნიშვნელოვანია რუსთავი ორის მსგავსად კრიტიკული ტელევიზიის არსებობა ეხლა? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია, ძალიან მნიშვნელოვანია რუსთავი ორი დარჩეს ისეთივე კრიტიკული ხელისუფლებისადმი, როგორიც იყო მანამდე იმ წინამხობელის ხელში. და ეს მოხერხდება თუ არა და როგორ შენარჩუნდება ეს კრიტიკული დამოკიდებულება, მაგით ნახავთ ალბათ ხანდათ თუ დღიდან უკვე ნახავთ რა მოხდება, როგორ ხალდონანა. ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვათ და დაკავშირებით აი მედია პლურალიზმთან. ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ნინია კაკაბაძე საუბრობდა დღეს უბრალოდ ჩვენ არა. ნინია კაკაბაძე ამბობდა რომ თუ მაგალითად რუსთავი ორი აღარ იქნება და შემდგომ მიადგებიან ტევე პირველს, რომელიც ასევე კრიტიკული ტელევიზია, ამ დროს არ იქნება აჭარის ტელევიზია და არ იქნება ტაბულა, მაშინ ვიღა ამოიღებს ხმას და ვიღა იტყვის რა ხდება რეალურად ამ ქვეყანაშიო? ანუ ამ მნიშვნელობაზე რომ კითხოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი არა უბრალოდ მედია პლურალიზმი, არამედ ტელევიზიები, რომლებიც შეიძლება ხელისუფლებას არ მოწონდეს, კონკრეტულ ადამიანებს არ მოწონდეთ, მაგრამ იქნებიან ასე რომ ვთქვათ, ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილ კრიჭაში ჩაუდგებიან ადამიანებს, რომლებიც ფლობენ ძალაუფლებას და არ მისცემენ ამ ძალაუფლების ბოროტად გამოყენების საშუალებას. მეგონი თავად. იცით, გარკვეულწილად კი რა, რა თქმა უნდა, ნინე კაკაბაძეს მეთანხმები და რა თქმა უნდა, მის ვიზიარებ, რომ შეიძლება ტემპიროსაც ხალში ექნეს პრობლემები და სხვათა შორის თუ გავიხსენებთ ტიპისის საქმეს იქ კონტექსტი იყო, რომ ტემპიროსაც ჰქონდა რაღაცა სახელი, ტემპიროსის გაკონტროლების მცდელობაც იყო, ჯერჯერობით ეს ექსპერტიზაზე ეს დოკუმენტი წასულა არ არის დადასტურებული, თუმცა ეს გაშველებულია და მინდა აღნიშნო, როდესაც ამას აცხადებენ თქვა მედია ექსპერტები და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, იცით რა დაკნობით არის ეს მოსაზრება, როდესაც თუ კვლევებს გადავხედავთ ქვეყნის მოსახლეობის 70-დან 80%-ამდე, უფრო 80% ინფორმაციას იღებს ტელევიზიებიდან და ინფორმაციას იღებს ამ სხვილი სამი მაღაზიებიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ მე არ ვაკმინებ არც ონლაინ გამოცემებს, რომლებიც კრიტიკულია, რა თქმა უნდა, არსებობენ კრიტიკული ტელევიზიებს, თუმცა მათი წილი სამწუხაროდ, ჩვენთან სამწუხაროდ არის უფრო მცირე, ვიდრე ან ასეთი დიდი მაუწყებლების როლი, თქვა ინფორმირებულობაში. სწორედ ამ კონტექსტის გათვალისწინებით ვთქვით ამას ჩვენს, რომ რა თქმა უნდა, ეს არის სახელმწიფო, როდესაც ასეთი რეიტინგული გალენიანი ტელევიზიის მფლობელი და შეიძლება სარედაქციო პოლიტიკა შეიცვალოს. მფლობელი შეიცვალა და სარედაქციო პოლიტიკა შეიცვალოს. იმიტომ რომ მოსახლეობის 80% ინფორმაციას იღებს ამ ტელევიზიებისგან. თორე რა თქმა უნდა, არსებობს მედია ონლაინ გამოცემები, რომლებიც არიან ობიექტური, კრიტიკული ხელისუფლებისადმი და ძალიან კარგი. თქვენ აჭარის ტელევიზია ახსენეთ და მანამდე მინდა დაუბრუნდე ამ კიბერხალოშის საკითხს. კიბერხალოშის განცხადება ვნახეთ ჩვენ, რომ არ შევეხებითო სარედაქციო დამოუკიდებლობას, შევეხებით მხოლოდ დირექტორსო. თუმცა ჩვენ ნახეთ მეორე მხრივ, რომ გადაწყვეტილება გამოვიდა 12 საათზე, პირველ საათზე მივიდნენ იუსტიციის სახლში, შეიტანეს ერთი დოკუმენტი, მერე 2-ზე მიიღეს ამ დოკუმენტზე დასტური და 3-ზე შეიტანეს მეორე. მთელი დღე იყვნენ იუსტიციის სახლში და თუ არ აპირებენ მყისიერ ცვლილებებს ამ ტელევიზიაში, თუ მყისიერად არ აპირებენ
პოლიტიკის შეცვლას. მაშინ რატო ჩქარობდნენ ასე, რატო უნდა და დღესვე ამ ყველაფრის გაკეთება? მითუმეტეს ჩვენ გვახსოვს, რომ ქიბარ ხალვაში გვპირდებოდა ჩვენ, როდესაც ეს პროცესები დაიწყო, რომ ტელევიზია უნდა დაუბრუნდეს, ნაწილს დაუბრუნდებდა ძველმფლობელებს და დირექტორი გახდებოდა დვალი და ახლა ჩვენ ნახეთ, რომ დირექტორი გახდა სალია. თუ მაშინ გატეხა სიტყვა და მაშინ არ შეასრულა დანაპირები, მაშინ ამ შემთხვევაში რა გვაძლევს იმის გარანტიას, რომ ის თავისი სიტყვის შესრულებას შეძლებს? ანუ თუ არ არსებობდა ეს საფუძვლები, მაშინ ხო? რა თქმა უნდა, არანაირი გარანტია არ არსებობს, თუმცა ჯერჯერობით არ შეგვიძლიათ დავით დვალთან და ჯერჯერ ქიმიძესთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, მას შეესთავაზებს მათ და რამდენად ექნებათ გადაწყვეტილების მიღების საშუალება, თუმცა ან წინუბრივი მოდაცემების გამოყოფას, ამიტომ ჯერაც არ ყოფილა და რაც არ მოხდა რა ეს გადაცემა თუ შეთანხმება, ამის შეფასება ჩვენ არ შეგვიძლია. თუმცა რეესტრში ანუ რეესტრში ასახვას დღესვე რომ ასახეს, იცით, არ ვიცი, მათი სურვილი ალბათ გასაგები და ბუნებრივია, რომ მაშინ მიმართეს რეესტრს. თუმცა ახლა როგორც მონიტორი ჟურნალისტი და ხშირად უკავს შეხება რეესტრს საჯარო რეესტრთან, ყველა განცხადება ასე სწრაფად, ყველა განცხადების დარეგისტრება ასე სწრაფად არ ხდება. თუმცაც იმ დაჩქარებული ანუ რასაც გადახდის შემდეგაც შეიძლება რომ დღის მეორე ნახევარში შეყარება განცხადება, სრულიად მეორე დღეს მოხდეს მისი დარეგისტრირება და რეალურად ეს არის მაინც აქედან მაინც ჩანს რომ რეალურად ანუ თვალშობილი ამბავიც არ იყო ახლა დღეს დარეგისტრება რეესტრის ცნობილების და თვითონ ქიბარ ხალვაში სხვა, რა თქმა უნდა, ბუნებრივი, სულეთ ბუნებრივი ქცევა იყო ჩემი აზრი. თუმცა ის შეასრულოს თუ არა დაპირებას, ეს რამდენად არის ამასთან დაკავშირებული, არც ვერ შევაფასებ და მე არ ვფიქრობ, რომ ხვალ რომ მიეტანა, ამით რამე შეიცვლებოდა, ანუ განცხადება რომ ქაბატონანა, მე უნდა დაგისვათ დღეს ბოლო კითხვა და ალბათ მასაც თუ არ აქვს შეკითხვა ჩვენ დაგემშვიდობებით. მე მაინტერესებს, თქვენ ხართ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის თავმჯდომარე და ძალიან საბჭოს თავმჯდომარე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში. მე მაინტერესებს თქვენთვის როგორი მედია გარემო არის მისაღები? დღეს ჩვენ თანხდებით, რომ ძალიან მრავალფეროვანი მედია გარემო გვაქვს, პოლარიზებული და ასევე პლურალისტური მედია გარემო გვაქვს, ხო? ჩვენ წაგვიკითხავს ძალიან ბევრი დასკვნა თქვენი, თუნდაც რუსთავიერთა მიმართებაში კრიტიკული დასკვნები, მათ შორის რუსთავიერთს ძალიან დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე და მის მიერ შექმნილ პროდუქტს. ანუ თქვენთვის როგორი მედია გარემო არის მისაღები? იგივე რუსთავიერთს, ანუ მედია ბაზარზე მოთამაშე ამ სხვილი და წვრილი მედია საშუალებების მონაწილეობით. მიხვდით ალბათ კონტექსტს, ხო, რაზე მიგანიშნეთ? იცით, იცით რა, მე როგორც მიხვდი ან თქვენი კითხვა, თქვენი კითხვის პასუხად მინდა თქვა ასეთი რაღაც, რომ მიუხედავად იმისა, ნებისმიერ მხოლოდ არა მხოლოდ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიას, ან თუნდაც როგორც ერთჩოულებრივ მოქალაქეს ან ჟურნალისტს შეიძლება მოგწონდეთ ან არ მოგწონდეთ ის პროდუქტი, რასაც ამზადებს რუსთავიორი და რასაც თავაზობს მაყურებელს, და უნდა აღნიშნო, რომ არაერთი საქმე ეთიკის ქარტიას განხილავს, არაერთი სიუჟეტი და თქვათ გამოვლენია, რომ რაღაც სიზუსტე, რაღაც პრინციპი დარღვეულა და არაერთხელ ყოფილა და ყოფილა რომ არ დარღვეულა, თუმცა ამაში არ არის საქმე. ეს არის მაინც გამოხატვის თავისუფლება და სრულიად ჩდებოდა ამ კონტექსში და ძალიან დიდი მნიშვნელოვანი იყო და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მონოპოვარია, ი ყველას ერთად მონოპოვარია, საზოგადოების მონოპოვარი იყო გამოხატვის თავისუფლება და ესეთი როგორც თუნდაც მაშინ როდესაც იყო, როდესაც რუსთავიორი ესეთი თავისუფალი იყო და კრიტიკული იყო. ეს სხვადასხვა იცით რომ აი სხვადასხვა სიტყვაა რეალურად რა. ამაზე არ არის საუბარი, რომ თქვათ ისინი პროფესორ სტატას ყოველთვის იცავდნენ თუ ან დაიცავდნენ. სულ სხვა რამე ხდება ამ შემთხვევაში. ისინი გამოხატვის თავისუფლებას იყენებდნენ კრიტიკულად, ზოგჯერ მიუღებლადაც, თუმცა ისინი ძალიან, ანუ რუსთავიორის კრიტიკული აზრი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის და იმედი გვაქვს ჩვენ, რომ არ ვიცი ახლა რამდენად მოხერხდება სარედაქციო პოლიტიკა, არ შეიძლება როგორი დაპირებას გასცათ ქიბარ ხალვაშმა. ჯერჯერობით სხვა არაფრის არ შეგვიძლია, თუ არ მოხდება ეს უფრო ნათელი და მკაფიო არ იქნება სურათი. ყველაფერი ალბათ, ნუ ბევრი რამე ჟურნალისტებზეც არის დამოკიდებული ალბათ. ჩემი აზრია ეს.
ძალიან დიდი მადლობა და გაკეთებული რა. დიახ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელ შევახსენოთ ნანა ბიგანიშვილი სტუდია მონიტორის რედაქტორი ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავამშვიდობთ ავტორ ნათას ნანას და დავამშვიდობთ ჩვენს მაყურებელსაც. დიდი თემები ქონდა დღეს. ხვალ 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით შევხვდებით და მინდა წარმატება უსურვოთ ჩემს კოლეგებს რუსთავი ორიდან და უსურვოთ რომ შეძლონ და სარედაქციო დამოუკიდებლობის შენარჩუნება. ნახვამდის.